გადაცემა, რომელიც ძალიან ფართოდ შეეხება ყველა იმ პრობლემას, რომელიც ჩვენ ქვეყანას, ჩვენს ხალხს, ჩვენს მოქალაქეებს აწუხებს. ყოველ კვირას 20 საათზე ერთი ადამიანის უფლების დარღვევაც კი აბსოლუტურად აუფასურებს თუნდაც 100,000 ადამიანის უფლების დაცვას. ტელეკომპანია ქართული არხის პირდაპირ ეთერში. როგორ მოვედით ამ დასალურგილებულებებამდე? შეუძლია კი საქართველოს დამოუკიდებლად იარსე. უყურეთ ნანა კაკაბაძის საავტორო გადაცემას. გამოყოფის თავისუფლება არ არის აბსოლუტური უფლება. და ის შეიძლება შეიძლება თუ სამთავრობა ეროვნულ სისტემას. ჩვენი უფლებები. ყოველთვის საზოგადოებაში როლი ერთ-ერთი ოპერატეს იყო, რა თქმა უნდა, ახალგაზრდებს. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას ჩვენი უფლებები. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ბატონი გიორგი ოთხმესური. გიორგი, მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი გადაცემის თემა არის ადამიანის უფლებები, ძალიან ძნელია გვერდი აუაროთ იმ მოვლენებს, რაც მსოფლიოში მიმდინარეობს, დაწყებული სირიის მოვლენებიდან, იმასთან ბმაში არის, რაც მოხდა თურქეთ-რუსეთის კონფლიქტთან დაკავშირებით. როგორი მდგომარეობაშია, როგორ მდგომარეობაშია ჩვენი ქვეყანა ამ ყველაფერთან მიმართებაში და ზოგადად ვისაუბროთ იმ თემებზე, რა არის დემოკრატია, რა არის ის ღირებულებები, რომელსაც დღეს დასავლურ ღირებულებებს ეძახიან, თუმცა ეს არის ზოგად საკაცობრიო ღირებულებები, ალბათ ადამიანის უფლებები და ხომ არ არის ხოლმე ზოგჯერ ეს ესე ვთქვათ დეკლარირებული ღირებულებები გამოყენებული მავან და მავან პოლიტიკოსების თუ სახელმწიფო მეთაურების მხრიდან, ხომ არ არის ის გამოყენებული პოლიტიკური მიზნებისათვის, პირადი ინტერესებისათვის, პირადი სახელმწიფოებრივი თუნდაც, მაგრამ პირადი ინტერესებისათვის, მაგრამ და ხო არ ხდება სწორედ ამ დემოკრატიით იმ ღირებულებების ნგრევა და იმ ღირებულებების ხელყოფა, რომელსაც ჰქვია ჩვენი ფუნდამენტური უფლებები. რა მოხდა ირანში, რა ხდება სირიაში, რასთან გვაქვს საქმე რუსეთ-თურქეთის კონფლიქტთან მიმართებაში და აი ამ ფონზე ის, რისთვისაც თუნდაც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა იბრძოდა, რისთვისაც ჩვენ საბჭოთა პერიოდში არ გვინდოდა საბჭოთა კავშირი და გვინდოდა მეტი დემოკრატია, მეტი თავისუფლება და რაც მთავარია სიმართლე, ჩვენ არ გვინდოდა ტყუილი, რომელშიდაც გვაცხოვრებდნენ 70 წლის განმავლობაში. თითქოს ეს ქვეყანა დაიშალა, საბჭოთა კავშირი ჩვენ გავხდით თავისუფლები, თუმცა ვიტყოდი, ეს თავისუფლება ძალიან პირობითია. იმ მოვლენების ფონზე, რასაც დღეს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა უყურებს, რამდენად დამოუკიდებლად გამოიყურება ჩვენი ხელისუფლება, თუმცა კი ქაღალდზე იურიდიულად ჩვენ ვართ დამოუკიდებელნი და რაზე გავლენას ახდენს ჩვენზე დღეს ის პროცესები, ის მოვლენები, თუნდაც აი ამ დემოკრატიული ღირებულებებით სხვა სახელმწიფოების ზეგავლენა, როგორ აისახება ჩვენს მოსახლეობაზე. ბოლო პერიოდში ჩვენ ვნახეთ სტატისტიკა არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის, მათ შორის NDI-ის და ევრაზიის ფონდის კვლევები, სადაც ძალიან ცალსახად იყო ნათქვამი ის, რომ საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი აღარ არის პროდასავლური ორიენტაციის. აი, რამ განაპირობა ყოველივე ეს, რა იყო თქვენი აზრით, რა იყო მთავარი მიზეზი იმისა, რომ დღეს საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი, თუმცა არსებობს ისეთი ინფორმაციაც, რომ გაცილებით უფრო დაბალი იყო მომხრეთა რიცხვი, ვიდრე ეს დაფიქსირდა, იქიდან გამომდინარე, რომ ეს იყო შოკის მომგვრელად დაბალი სტატისტიკა ევროპული ორიენტაციისა საქართველოში და რა უდევს ამას საფუძვლად? მე შორსა ვარ იმ აზრისაგან, რომ დღეს ჩვენ უარს ვამბობთ საკაცობრიო ღირებულებებზე, ჩვენ უარს ვამბობთ იმ ევროპული ღირებულებებზე, რომლისთვისაც თითქმის მთელი ცხოვრება იბრძოდა ქართველი. მაშინ რასთან გვაქვს საქმე? იქნებ დავიწყოთ სწორედ სირიის მოვლენებით, რა ხდება დღეს სირიაში რეალურად, რა მოხდა თურქეთსა და რუსეთს შორის? რა ვიცი, ნანა, ახლა რა გითხრათ სირიასთან დაკავშირებით, რაც ხდება? საერთოდ მე მგონი ხა, მე არა ვარ ამ თანამედროვე ასულათ კონფლიქტოლოგი და ყველისა, მაგრამ ჩემი განმოსახედიდან რაც ხდება, იყო თქვათ მთელი ეს არაბული გაზაფხული და იყო დიქტატორული ქვეყნები, ხო? მაგრამ ხო არ შეიძლება დაანგრიო ცუდი და მიიღო 100 ჯერ უარეს? ანარქია, ხო? ის ერთი თქვათ მუამარ კადაფი და მისი გარემოცვა თუ იყო, იყვნენ დიქტატორები, იქ ხოსნი იყო რა ეგვიპტეში მუბარაკი და მისი გარემოცვა თქვათ რაღაც 10 რაც იყვნენ დიქტატორები და ყველაფრის უფლებას აძლევდნენ თავის თავს
დღეს ყველა დიქტატორია, ვისაც იარაღი უჭირავს იქ ხელში და ვინც ის მოერევა, იმწიშევე არის ხოცვა და არის უბედურება, ხოცვაშილეთვა და უბედურება. და არ მთავრდება ეს. არ მთავრდება. და წამოვიდა ეს უზარმაზარი ნაკადი იქიდან და ბევრმა თქვა რა და მეც მათ შორის რომ აი ეს ნაკადი ტოლვილების ახლა რომელიც სირიიდან დაიძრა სხვა ქვეყნებიდან რა შემოსულია მათთან ვინ შემოყვება იმათ იმათში რამდენი იქნება ტერორისტი რამდენი იქნება ფუნდამენტალისტი რამდენი იქნება ფანატი რა ხო აი მეუღეთ ერთი პირველი საშინელი აფეთქება იმაში საფრანგეთში ეს გამოდენიმე ტერაქტი და არა მარტო საფრანგეთში ხო რა ეხლა სხვადასხვა ისაც ბელგიაზე იყო თქვაცდები იმ დღეს საუბარი 10 შემთხვევა არის ტოლვილებისგან გაუპატიურების ვიღა გოგოების 14 წლის გოგო გაუპატიურეს და რაღაცას არ ამბობენ რაღაცას მალავენ არადა ეს ყველაფერი ხდებოდა იმ ასე თქვა ეგიდით რომ დასავლეთი იბრძოდა ამ ქვეყნებში იგივე ირანში იბრძოდა დემოკრატიისთვის იგივე ასადის წინააღმდეგ ეს ოპერაციები და ესე ვთქვათ ოპოზიციის დაფინანსება იყო გამართლებული იმისათვის რომ ეს ხდება ყველაფერი დემოკრატიისთვის. აა რეალობაში აღმოჩნდა რა? რომ ეს ყველაფერი იყო ალბათ ნავთობისთვის და ფულისთვის ეს ყველაფერი იყო იმისთვის რომ დაწყებული ომი მე კიდევ უფრო მეტი იარაღი გაიყიდოს, კიდევ უფრო მეტად გამდიდრდეს ვისაც ეს ვერკეტები აქვს ხელში. არ ვიცი და ყოველ შემთხვევაში აი შედეგი ეს ქვეყნები ან დაშლის პირას დგას ირანში რა ხდება ხედავთ რომ აბსოლუტურად მოიერღვა ყველაფერი იქ აბსოლუტური ანარქია და ქვეყნის ერთიანობაც და ქვეყნის მართლობაც ძალიან დიდი კითხვაშენში ქვეყნის დადგა რა ხდება სირიაში სირიაში საერთოდ რამდენი დაჯგუფება იბრძვის რამდენი წინააღმდეგ და იქ როგორი დაშლა და ნგრევა მიდის ქვეყნის აბსოლუტურად გაუგებარია ანუ ახლა ერთი რამე ეს დემოკრატიის თქვა თვითონ ლოზუნგი ამართლებს იმ შედეგებს რასაც ამკვეთებს არა ის შედეგების გამართლება როგორ შეიძლება რას იქნა მიღებული რა იგივე ეს ასადი გამოვიდა და ფრანგებს ხომ იმართა რა თქვენთან დღეს რომ მოხდა ეს 6 წელია ჩვენთან ხდება უკვე ხო რა მაგ თქვი სწორედ რომ ხوار შეიძლება მიიღო 100ჯერ უარესი რა ხო ხوار შეიძლება მოსპოდა დაანგრიო და მოშალო ყველაფერი უნდა გადასულა ყველაფერი თქვა რა უნდა მოხდეს ევოლუციურად და არა რევოლუციურად რევოლუციებს არ მოაქვს იგეთე არც ერთმა რევოლუცია რა რეალური დემოკრატია და რეალური კეთილდღეობა მოსახლეობის არ მოიტანა, რასაც ისტორია გვასწავლის, ესეა. რა? მე საფრანგეთის რევოლუციები აიღეთ, მოყვა ნაპოლეონი, რომელმაც თავის თავი იმპერატორად გამოაცხადა ბოლოს, რა და ბოლოს ისე ბურბონთა დინასტია დაბრუნდა. აი რუსეთის რევოლუცია, ხო? რა? ისეთი ლოზუნგით რომ ყველაფერი ხალხს და რაც მოიტანა, ნახეთ. 2003 წლის რევოლუცია 2003 წლის რევოლუცია უბედურებისგან გრევის მეტი არაფერი მოგვიტანა. სხვას რომ დავით ამანდებოთ მე ყველაზე მეტად თუმცა დასავლეთი ამას არ იზიარებს ამ პოზიციას და ეს არის შეფასებული 2003 წლის ვარდების რევოლუცია როგორც დემოკრატიისთვის ბრძოლის ბრძოლა და თავისუფლებისთვის ბრძოლა აი ამის შემდგომ რა რეჟიმიც დამყარდა ქვეყანაში ჩვენთან აი თავი დავანებოთ ახლა სირიას და სხვა ქვეყნებს ის რაც მოხდა 2003 წლის რევოლუციის შემდგომ იმ ხარდაჭერით რომელიც ხარდაჭერაც ჰქონდა ვარდების რევოლუციის ლიდერებს ამაზე პასუხისგებლობა ბოლოს და ბოლოს მაინც აიღო დარჩა ხალხს და ამაზე იწუნია მხოლოდ ამხოლმა ქართველმა ხალხმა. ხალხმა იწუნა თავი. და არავინ იმასთან იმაზე პასუხი არ აგო რა მოხდა ამ რევოლუციის შემდგომ. უფრო მეტიც არამც თუ პასუხი არ აგეს იმ ძალებმა რომელიც აღიათ და დაუფარავად უჭერდა მხარს ამ ანტიდემოკრატიულ ძალებს, ამ შეიძლება ითქვას ნეო ფაშიზმს და პროვინციულ ფაშიზმს საქართველოში ვინც უჭერდა მხარს, ისინი დღესაც აგრძელებენ ამ ყოფილი რეჟიმის მხარდაჭერას, რომელიც ჩემის აზრით ძალიან სერიოზულად აფერხებს ჩვენი ქვეყნის განვითარებას. ძალიან. და ისვას მართალია მოხდა ერთი მნიშვნელოვანი რამ 2012 წლის 1 ოქტომბერს რომ ნაციონალური რეჟიმი თითქოს შეიცვალა, მაგრამ შეიძლება ითქვას ეს მაინც ძალიან პირობითი ცვლილებები იყო, იმიტომ რომ ისინი დარჩნენ ყველგან, სადაც კი
ხელისუფლების ძირითადი ბერკეტებია, ეს არის სასამართლო, ეს არის პარლამენტი, ეს არის აღმასრულებელი ხელისუფლება, ისინი ყველგან არიან წარმოდგენილნი და საზოგადოებამ ვერ იგრძნო ის შეღავათი, ის სიკეთე ამ არჩევნებისა, რომელიც უნდა მოყოფილიყო. საზოგადოება ძალიან ნაკლებად იგრძნო. Да, მე ვფიქრობ, რომ აქაც რაღაც გარკვეული წილი დასავლეთის არასწორი მხარდაჭერისა ამაშიდაც იყო. Რომ კი, ჩვენი ხელისუფლება არის ცალსახად სუსტი და ძალიან უსუსური ხელისუფლება, მაგრამ ამისი გამოყენება დასავლეთის მხრიდან, რომ მიუთუმეტეს ამ სისუსტის მიუხედავად, რომ გრძნობ ამ სისუსტეს ამ ხელისუფლებაზე, არაძლევს საშუალებას, რომ სასამართლო მიმუშაოს დამოუკიდებლად, გამოძიებამ ჩაატაროს გამოძიება და შენ უქმნი პრობლემებს ამასთან დაკავშირებით, ეს ძალიან ცუდია. მაგალითად, ალ კაპონე იგივე, რომელიც ამერიკაში იქნა დაპატიმრებული, მას სულ სხვა რამეში ედებოდა ბრალი. თქვენ კარგად იცით, ხო? ხადეს ის გამო დაიჭირეს, მაგრამ არავის არ უთქვია, რომ ეს იყო მისი პოლიტიკური დევნა, იმიტომ რომ იმის მტკიცებულებები არ ჰქონდათ და დაიჭირეს სხვა მტკიცებულებებზე, მაგრამ ვინაიდან ის იყო საყოველთაოდ აღიარებული ადამიანი, რომელიც ყველა მიცოდა, რომ ის რა კრიმინალს, მაგრამ მისი მტკიცებულებები იმ საქმესთან დაკავშირებით არ არსებობდა. ამიტომ მისი ციხეში ძდომა გამართლებული გახდა აბსოლუტურად სხვა საქმით, ხო? ხო, და ის სწორი მუხლი ჰქონდა მიყენებული, მართლა დამალოთ, და არავის არ გაუპროტესტებია და ორ თქვა. არავის არ გაურო, ეს არის თქვა პოლიტიკური დევნა მის. ხა, ნანა, უკაცრავად რა, ნებისმიერი პოლიტიკური ფიგურა. გინდა მოქმედი, გინდა ყოფილი. რო დაიჭირე, ხო, გარკვეული პოლიტიკური სარჩული ხო აქვს ამას უკვე რა. პოლიტიკური ფიგურაა რა და გინდა არ გინდა პოლიტიკას ასე თუ ისე მეტნაკლებად ეხება და რა, პოლიტიკოსმა თუ დანაშაული ჩაიდინა რა, არ უნდა და მოთხოვა პასუხი, იმიტომ რომ პოლიტიკოსია. პირიქით. ა ესე გამოდის მაშინ, ხო? ეხლა, ნუ წარმოიდგინეთ ეხლა რა. 750 კაცი იყო გაფორმებული იმ სერვის ჯგუფებში და იმაში, ხო? ვაჩვენეს რა, ეს მომღერალთა 4 კაციანი ჯგუფი, რომლებიც რაღაც მაღალი კოორდინატორები და რაღაც დამლაგებლებად, მთასვლელ დამლაგებლებად, თუ ალპინის დამლაგებლებად იყვნენ გაფორმებულია რა. აბა, იგივე მოუბრუნდეს ადამიანს და კითხოს გინდათ იმ ევროპარლამენტის წევრი, გინდათ მის ქვეყანაში რომ მოხდეს ესეთი რამ და მისი ქალაქის მერმა, მისმა პრემიერ-მინისტრმა ესეთი რამე გაბედოს და გააკეთოს. სხვას 700 თავი დავანდებოდა, 4 კაცი მარტო ასე ვთქვათ, ყალბად გააფორმოს და ხელფასი გამოუწეროს იმას თუ საწაილოს. იქნებიან თუ არა დასჯი. ეს არის ორმაგი სტანდარტი. ან მოითხოვს თუ არა ის იმათ დასჯას და აღშფოთდება თუ არა ამაზე, ხო? ეს არის სწორედ ეს ორმაგი სტანდარტები. მე არ ვიცი ხა, არ ვიცი რა. ხა, ერთი აი რომ გავხედოთ რა, ამერიკამ კავკასიაში ფეხი ჩადგა საქართველოში, ხო მარტო? ვერც სომხეთში, ვერც აზერბაიჯანში. ვერც სომხეთში, ნუ ჩრდილოეთ კავკასიაზე არც ამას აუბარი და. საქართველოში ჩადგა ფეხი, ხო ამერიკამ, არა? აქ. ნუ დიდი მხარდაჭერა ჰქონდა იმ ხელისუფლებისგან, რომელიც მოიყვანა მან. გადაშერეს ხა ნანდა შენ შევარდნაძის წინააღმდეგ იბრძოდის სულ, ხო? მე ჩემთვის აი შევარდნაძის მართლობის დროს რაც ყველაზე მეტად ჩემთვის მიუღებელი იყო, მართლა რაღაც აი ბაზარად იყო რა ქვეყანა გადაქცეული. და კორუფცია. კორუფცია, ხო ამას ვამბობ, იყიდებოდა ყველგან ყველაფერი აბსოლუტურად რა. დაწყებული რიგითი ჩინოვნიკიდან და დამთავრებული მინისტრებით და იმითი ყველაფერში იყო ფული. მაგრამ აბა გავხედოთ რა იმდროინდელ ჩვენ საგარეო პოლიტიკას. აი ეს მძიმე პერიოდი 93-ში რაც დამთავრდა ცხინვალის რეგიონის და აფხაზეთის დაკარგვით, ხო? ეს ხო არნახულად შეუდარებლად 93-თანაც, როცა დაიკარგა მაშინ და მე ხო უკეთესობისკენ მიდიოდა საქმე. თუ გახსოვს, აი ჩვენ მსმენელს თუ ახსოვს, ცხინვალში მე სადღაც თქვი, კონფლიქტი აღარ არსებობდა. მე სადღაც თქვი კიდეც გადაცემაში, რომ მე ვიყავი ჩასული 2000 წელს. ვიყავი ჩასული მაში რა ქვია მას ნიკოზი და ნავედი მის სოფლეში თიღვაში ვიყავი იქ დავით აღმაშენებლის ქალიშვილის თამარის აშენებული ეკლესია ქართველები ოსები ისხდნენ ერთად კვირა დღე იყო დიდები ქვის ხროვა რო ეწე გროვა რო ეუწოდა მე ამ სოფლეს მაჩაბელთა რეზიდენციაში ვიყავით გამოვიდა ქალი და ტყეში იყო ეკლესია ოსკალ და გახვა
თვითონ ცხინვალში გავჩერდით, რაღაცა ფირები ვიყიდეთ, ქართულად დაგველაპარაკდნენ, ქართული ფული გამოგვართვეს. ესე იგი, კონფლიქტის კვალი აღარ იყო საერთოდ. ისეთი დაწყნარებული წამოვიდეთ, თან რა იყო ეს? ერგნეთის ბაზრობით შეიქმნა ფაქტი. რა თქმა უნდა, ამ ძალიან დიდი ბიზგი მისადა. თან ყველაზე უფრო დაწყნარებული რატო წამოვიდეთ ნაიქიდან, რომ ორგან, სამგან ნახე, აი უზარმაზარი ესეთი ტრაფარეტი ქართული ასოებით, ავტოტექ მომსახურება ეწერა. მეორეგან პური. კი არ ფუნქციონირებდა არც ერთი ეს შენობა, მაგრამ წარწერებიც კი არ იყო ქართული ჩამოგვლეჭილი. ანუ ხალხ შორის, ესე იგი, ის ოსების კარგად მიხვდნენ, რომ ეს რაღაც ხელოვნურად შექმნილი კონფლიქტი იყო და გაღიზიანება აღარ იყო ხალხში. ჭრილობები შუშდებოდა. მოშუშებული იყო ეს ჭრილობები და მერე მისის ვქვი, რომ მეთქვა, ახლა ჩემ სიტყვას ვთქვა, ვიღაცას ჯერა, ვიღაცას არ ჯერა, რა აღნიშნელდა. ხო, ვიცით ყველამ კარგად, ავტობუსი რაჭაში დადიოდა ცხინვალის გავლით. აბა გაიარე ახლა დღეს, ხო? სად იყო ახალგორი იმ დროს? ახალგორზე ლაპარაკი არ იყო საერთოდ და აი ნაციონალური მოძრაობის ხელის იმას მოქმედებას რო გავადევნოთ თვალია რა. ეს იყო აი მე არ ვიცი რა, უნდა დამჯდარიყო ალბათ ბისმარკი და ეს რა ქვია იმას, ალეირანი ვერ მოიფიქრებდნენ ესეთ მზაკრულ გეგმას საქართველოსთვის. მოგეხსენებათ კარგად 90-იანი წლების ბოლოს საერთაშორისო ლექსიკონში სიტყვა სამხრეთ ოსეთი ამოღებული იყო საერთოდ. და შევიტანეთ ჩვენმა ხელისუფლებამ ძალით შევიტანა, ახალგორის რაიონს დაარქვა და ჩვენ ვაკონტროლებთ 30%-ს, ამბობდა იქ კოდორს დაარქვა ზემო აფხაზეთი, აქედან პირდაპირ და როგორი პროვოკაციული განცხადებები, აქედან პირდაპირ კეფაში ურტყავს სოხუმს და და შემოვიდნენ მერე და გითხრას, ის თუ ახალგორია, ის აქვე იმას ზემო აფხაზეთი. ზემო აფხაზეთი და ამიღეთ და ესე იგი აფხაზეთი. ეს თუ სამხრეთ ოსეთია, მიუერთეს ამას და წაიღეს, ხო? და მერე ისიც აი ისეთი, რა ქვია იმას, აი ხა სანამ წამოვიდოდი რამას უსმენდი საყვარელიძეს, რა ხო? პოლიტიკა ბინძური საქმეა და ესა. ხა პოლიტიკოსები არიან ბინძურები, რომლებიც აბინძურებს. ბინძური პოლიტიკა კი არის. შეიძლება აი ესეთი ტყუილი თქვას ადამიანმა, როგორც მაგალითად გამოვიდა ინდროინდელი ხელისუფლების წარმომადგენელი ერთ-ერთი და თქვა, ჩვენ ოკოდორში 6 შეტევა მოვიგერიოთ. ერთი ტყუილი არ მოუსურა. ერთი ტყუილი დროშებიც კი არ წამოუღეთ. დროშებიც არ წამოუღეთ, ფართხაფუთხით გამოასწრეს ერთმანეთს. კარგით რა? არა, ეს ეს არის პირდაპირ აიყურეთ რა. ესე იგი, ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ მომამდე მისულიყო საქმენა, მე ეს რეგიონი ჩაებარებინა და მე ეს განცხადება ახლა რას თქვა. ორი სოფელი იყო, ისიც ქვა ღორღიო, გასულით რა. აი. ქვების გროვა დავკა მიჩავაბარეს, დიდი ამბავი ქვების გროვა იყო. გროვა იყო. გიორგი, მოდი ერთ რამეზე შევთანხმდეთ. მე ვიცი თქვენი განწყობა და დამოკიდებულება დღევანდელი ხელისუფლებისადმი, ამაში არის რა თქმა უნდა სიმართლის მარცვალის, მაგრამ ერთ რამაში შევთანხმდეთ, ის რომ მათ არ შეაფასეს რეჟიმი. არ თქვეს ყველაფერი, ეს არის მათი ძალიან დიდი დანაშაული, რომელსაც რა თქმა უნდა ისტორია მას სიკეთესთან ერთად, რაც ამ ხელისუფლებამ გააკეთა და ის რომ თქვათ ისი ნაციონალების რეჟიმის შეცვალა, ამას რა თქმა უნდა ისტორია ალბათ იტყვის, მაგრამ იმასაც იტყვის, რომ ამ რეჟიმის შეფასება არ მოხდა და ფაქტიურად მთელი ეს 3 წელი, რასაც ხმარდებოდა ჩემი გადასახედიდან, თუ გინდათ ამაზე ვიდაოთ, ეს იყო ნაციონალური მოძრაობის გათეთრება. ეს იყო ნაციონალური მოძრაობის გათეთრების პოლიტიკა და ეს არანაირად არ იყო საზოგადოების და ქართველი ხალხის ინტერესებში. მაგრამ ეს ასე მოხდა, ჩვენ უკვე მესამე პროკურორს ვიცვლით, იმიმედით რომ სამართლიანობა აღდგება, მაგრამ ნახოთ, კიდევ ამასაც დავალოდოთ, ხა მე მატყობინებენ რომ რეკლამის დროა, მოდით რეკლამის მერე ვისაუბროთ, იყო თუ არა დანაშაულებრივი ქმედება ხელისუფლებისა, როდესაც ეს რეჟიმი არ შეფასდა. ჩვენ გავჩერდით იმასთან დაკავშირებით, რომ იყო თუ არა ხელისუფლების შეცდომა ან დანაშაული ის, რომ არ მოხდა რეჟიმის შეფასება. რეჟიმის შეფასება, რომელიც იყო, მე მგონია, რომ უახლეს ისტორიაში, საქართველოს უახლეს ისტორიაში, საქართველოს არ ყოლია ასეთი ანტიეროვნული და ასეთი ანტისახელმწიფოებრივი ხელისუფლება და მართველობა, როგორც ეს იყო ნაციონალური მოძრაობის დროს. და დანაშაულებები, რომელიც ჩაიდინა ამ ხელისუფლებამ, ეს იყო დანაშაულებები კაცობრიობის წინააღმდეგ. ამისი შეფასება არ მოხდა.
რატომ რისთვის ეს ცალკე თემა და საზოგადოებას ეს არ აინტერესებს, საზოგადოებას აინტერესებს ის, რომ ეს არ მოხდა. ჩვენ ახლა ლაპარაკობთ ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფაზე და ძალიან სწორი ანალიზი იყო, როცა თქვი გიორგი, რომ როგორ მოხდა, რომ კოდავრის ხეობას დაერქვა ზემო აფხაზეთი. ეს მიიღო პარლამენტმა. პარლამენტმა იმსჯელა ამაზე. როგორ მოხდა, რომ კუშნერი რო იყო ჩამოსული, თუ გახსოვთ. აქ საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ახალგორში რო იყო, ახალგორში ეს პრესკონფერენცია ჩაატარდა, ესე შეფოთა, რომ რანაირად მოხდა ეს ცხინვალის ისე ოქისო აღდგენაო იმ ფარგლებშიო, რაც საბჭოთა კავშირის დროს იყო და კიდევ უფრო მეტი ესო როგორ მოხდაო და მე მამუკა არაშიძე იყო გონი, რომელიც უხსნიდა, რომ პარლამენტმა მიიღო ეს და კაცი ეს ესაკეთებდა, რომ ეს რა მოხდა. ანუ რა მოხდა, ეს ხომ არ გამოძიებულა. რა ინტერესები იდო ამის უკან, როდესაც პარლამენტი ღებულობდა და გადაწყვეტილებას, რომ სვანა იმისთვის, კოდორის ხეობისთვის დაერქმია ზემო აფხაზეთი, შემდგომ რომ ცხინვალის ოლქი გაეხადა ის რაც იყო და შემდგომ ეს ყველაფერი დაიკავა რუსეთმა და ეხლა რომ იძახები სამხრეთ ოსეთი აღედგინა ეს რაღაც ფანდარასტი თუ რაღაცა სისულელე პროექტი რო წამოიწყო, რომელმაც კიდე უფრო შეუწყო ამ პროცესებს ხელი, ის რომ ერგნეთის ბაზრობას, როგორც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ დემოკრატიის სახელით, რა მოხდა სხვა ქვეყნებში, ასევე ერგნეთზე ვითომ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის ეგიდით, ფაქტიურად რა მოხდა, რომ ხელახალი ომი გამოცხადდა ცხინვალის წინააღმდეგ, ეს პროცესები უნდა შეფასებულიყო თუ არა. ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობაზე, მაშინ როდესაც ჩვენ შევარდნაძის დროს ეს ტერიტორიები დავკარგეთ, უბრალოდ არ დაგვიკარგია, მას ერქვა კონფლიქტური რეგიონები. არავინ არ იყო, არავინ არ დაობდა იმაზე, რომ ეს იყო სხვა ქვეყნის ტერიტორიები. ყველა იცოდა, რომ ეს იყო საქართველოს ტერიტორიები, მაგრამ იქ იყო კონფლიქტური რეგიონები. ჩვენ რეალურად ეს ტერიტორიები დავკარგეთ. ცხინვალის რეგიონი შევარდნაძემდე მოხდა. შევარდნაძემდე მოხდა, გასაგებია. მე ვიძახი, რომ მოხდა, მაგრამ ის იყო კონფლიქტური რეგიონი. ეს არ იყო აღიარებული თუნდაც ერთი სახელმწიფოს მხრიდანაც. აი ეს ის კიდე ძიმე შედეგი ის, რომ აღიარა რუსეთმა და არ იყო ეთნოწმენდა განხორციელებული ცხინვალში. იქ ქართული მოსახლეობა ცხოვრობდა, იყო და არ იყო ეს ტოლვილები, რომელიც ჩვენ მივიღეთ 2003 წელს. ფაქტიურად, ნანა, უბრალოდ გაგაცხვეტინებ, გავიხსენოთ რა, 2000 წელს 30000 კაცი იყო დაბრუნებული გალის რაიონში და 2003 წლისთვის იყო 60000 კაცამდე დაბრუნებული გალის რაიონში და ლაპარაკი იყო უკვე შემდგომ ოჩამჩირის რაიონზე. უკვე ლაპარაკი დაწყებული იყო სხვათაშორის ოჩამჩირის რაიონზე უკვე და აი ამ დროს მოხდა ეს მარდების რევოლუცია. არის თუ არა ხელისუფლების დანაშაული, აი ამისი არ შეფასება და ამეაზე პასუხისგებლობის არ დაყენება, თუნდაც რა უნდა მაგაზიც ადამიანის უფლებების მე რა ვიცი მართლა ფაშისტური ეს რეჟიმი რო აკა და ვინ უნდა აგოს ამაზე დღეს პასუხი? ვინ უნდა აგოს ამაზე პასუხი უნდა ეგოთ იმათ, ვინც იყვნენ ხელისუფლებაში. მოხდა ვინმეს გამოძიება საქმის და ვინმეს პასუხისგებაში მისე მაისეთი მაღალ ჩინოსანის. იგივე ხა ნიკა გვარამია ეს რო ემაშებია. ნიკა გვარამია იყო პროკურორი. პროკურორი. თავარი პროკურორი იყო და იუსტიციის მინისტრი როცა იყო, მაშინ პროკურატურაც ხომ მის შემაში შედიოდა. და იმას რა ქვა ამას ნოემბრიდან ნოემბრამდე და მისი ბრძანება როგორც ვთქვი გაცემული ერთ-ერთი იმის უშვიდობიანი მიტინგი დარბევისა რა, რასაც სისხლის ღრმა მოყვა ხო? რა? და რატო რა ხდება? და დღეს უნდა რატომ ამაზე რეაგირებას არა? ნანა, დღეს რა უნდათ? ეხა აი რუსთავი ორზე რო ამავე ადეხილი ხო? არა? რო აი ებრძვიან თავისუფალს დიდგვას. კეზერაშვილი მართლა აი ცალი კალოშით მოვიდაო ხო? ჩვენგან წაღებული ფულით 6 მილიონი ვინმის ამის სოლიზმას მან გადმო ეს 6 მილიონი და უნდა შეიტანოს რუსთავი ორში ხო და ხო და აი ეს გიორგი არის თუ არა შედეგი დღევანდელი ხელისუფლების? დღევანდელი ხელისუფლების არასწორი მოქმედების შედეგია ნამდვილად. კი, აი ეს არის ხელისუფლებას პლუსებსაც ნუ დაუკარგავს. არა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ისეთ რა შეიძლება საქმენ და აი ყურეთ აი ჯანდაცვაზე რა თითქოს აღარც არსებობს ჯანდაცვა საერთოდ, ხამანს არიღებს კაცისული. ეხა ეს რა ძველად ყოფილიყო ხო? 7 წლის. ყოველ დღე გამოიყვანენ თითოკაც ვინც მცეგეპატიტის პროგრამაშია და აღვერდა მენაცვალი ამთავრობაზე მიშველა და გადამარჩინა და რას მიკეთებდა და უამრავი და საყოველთაო დაზღვევა რომელსაც 10000ობით ადამიანი გადაარჩინა. ხო, მეც და თქვენ თავად ვინც ხარო მე ოპერაციას ვერ გავიკეთებდი, საყოველთაო დაზღვევა რო არ ყოფილიყო, ხო? ეხა მოდი აი ეს რა ქვა იმას უნივერსიტეტში 10-15 ფაკულტეტია სადაც გადასახადები არ არის.
ის რომ ჩვენი ბავშვების, ჩვენი შვილების ხარჯზე მილიონები, ათეულობით მილიონები კეთდებოდა სკოლის სიგნები რო იყიდებოდა, ხო? იქაც ხარვეზებით მოხდა რაღაცა, მაგრამ ხო ეხა უფასოა ის სიგნებია რა. კი, გეთანხმებით, მაგრამ არის საზოგადოების ნაწილი, რომლისთვისაც ჰეპატიტზე მნიშვნელოვანი თავისი ღირსება. რა თქმა უნდა, ღირსება, რომელიც ამ ხელისუფლებამ შეულახა და ამ ხელისუფლებამ არ აღუდგინა. არ აღუდგინა, მე მითხრა ერთ მომგარდად, მივედი, როდესაც აი საჩივარი მივიტანე, რომ მე აი ესე რაღაცა უკანონოდ წამართვეს და დამხვდა ის გამომძიებელი თუ პროკურორიო, ვინც წამართვა. მერე გავლაწუნეო, წამოვედი, მივედი მეორედ, ისე ვიზამხდა. კიდე ეხა ყოველდღე ხوارმელა, ხوارმი ჩუბები. ეს არის თავარი მიზეზი, რომ გადაიფარა ის ღირებულებები, რაც ერგიენკოს ხელში გაკეთდა. მე ძალიან მომწონს კახი კალაძის როგორც ხელისუფლების წარმომადგენელი სახე დღეს ხელისუფლებაში, მაგრამ ამ ყოლაფრის გადაფარვა ხდება, იმიტომ რომ მასზე უარესი რაც არის, თქვათ, დადებითი მასზე უარესი. რაც იყო, რისთვისაც ეს ხელისუფლება ხალხს უნდოდა. არავინ არ ეუნებოდა ამ ხელისუფლებას, რომ ჰეპატიტის განკურნებისთვის მოდიო. ეუნებოდნენ სამართლიანობა, უფრო მეტიც გახსოვთ, რომ სააკაშვილის პერიოდია ჯერ კიდე ის მოვიდა, სეტყვა მოვიდა კახეთში და მიშა არის ჩასული და სპონტანური გადაცემა ხდება. სპონტანურად ჟურნალისტი დაყვება და მიშა ეკითხება, აბა რა გინდათ, რა გინდათ და ქალი იყურება დანგრეული სახლი და ჭერი არა აქვს. უნდა სამართლიანობა გვინდაო, სამართლი. იმას კი არა უნდა, რომ ეს დანგრეული ჭერი და იმ წუთში ეს იყო ერთხელ გავიდა თუ ორჯერ ტელევიზიაზე და მე გააქრეს ეს კადრი. ანუ ადამიანების მოთხოვნილება, მაშინაც კი როდესაც დანგრეული ჭერის ქვეშ იდგა ადამიანი საკუთარ სახლში, უნდა სამართლიანობა გვინდაო და დღეს როდესაც ჩვენ მეუბნებით, რომ ჰეპატიტის პროგრამამ ხო იმუშავა, უფრო მეტიც სასწაულის ამოტყოფო შენდება, რომელსაც გიადვალი გაუწევს ხელმძღვანელობას, მაგრამ ჩვენი მთავარი ღირსება და გასაკეთებელი არა მარტო ეს იქნება სამეცნიერო კვლევითი ცენტრი. გეთანხმებით. და ეგეთი არის თან სოფლიო. მაგრამ ეს გადაიფარა რაღაცეებით და გადაიფარა იმითი, რომ ეს ხელისუფლება არ აღმოჩნდა ადეკვატური იმ პროცესებზე, რომელსაც ხალხი ელოდა მისგან. მე მინდა ხა კვლევებსაც შევეხო, რომელსაც საერთაშორისო ორგანიზაციები აკეთებენ. ვარდნა ქართული ოცნების რეიტინგის. ეს არის რა თქმა უნდა ესე, რომ ვარდნა არის კატასტროფული. და ესეც არის იმის გამო, არა იმის გამო, რომ რა ცუდია, რომ ჰეპატიტისგან გვიმკურნალი, ან რა ცუდია ჩვენ, რომ საყოველთაო დაზღვევა გვაქვს. იმის გამო, რომ ღირსება არ აღუდგა ამ ადამიანებს. იმ ასობით დახოცილ ახალგაზრდის ოჯახს, რომელსაც მშობლები ყავდა, ნათესავები ყავდა, განაიმათთვის ეს შეღავათია, რომ დღეს ქუჩაში აღარ ხოცავენ ადამიანებს. იმას, ვისაც დღეს ციხეში არ აუპატიურებენ, ვინც გააუპატიურეს, იმისთვის ეს შეღავათი ხომ არა? და ვინც მოკლეს, ნანა, ჩემზე უგეთიცი რა. ხო და ამიტომ ესეც უნდა ვთქვათ, რომ ხელისუფლებამ ვერი ვარგა ამ მიმართულებით, თუმცა მე იმას ვაღიარებ და ვფიქრობ, რომ ჩემი შთამომავლობაც კი უნდა იყოს მადლიერი იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ქართველი ხალხი ვერ შევძლებდით სააკაშვილის, როგორც აი შავი ჭირის მოშორებას ხელისუფლებიდან და ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის და ქართველი ხალხის დამსახურება და ამ დღევანდელ ხელისუფლებას მასთან არაფერი კავშირი არ აქვს, მაგრამ ის ხელისუფლება, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა დატოვა, მათ ვერ გაამართლეს ის, რისთვისაც ქართულმა ხალხმა ის აირჩია. აი ხა რო ვერ შევძლებდით ამას, ფაქტი სახეზე გვაქვს რა, ლევან გაჩეჩილაძე მოუგო არჩევნები და რა ამერე არაფერი ვერ აქვს. ჩვენ მე თვითონ ვიყავი ეს ადამიანი, ნაგვიდან რომ ამოვიღეთ, მე ჯაბაჯიშკარიანი უჩანანუაშვილიც იყო იქ, ნაგვიდან რომ ვიღებდით ბიულეტინებს 5 ნომრის იმისი 5 იანვარსო დანიშნა მიშა მოითომ გადადგომის, ეს გაყალბებული პირდაპირ CSK-და რომ გამოქონდათ და ყრიდნენ, მაგრამ შედეგი არაფერი არ დადგა. ამ ყველაფერზე დღევანდელ ხელისუფლებას რო ხმა ამოეღო და მიეცა ამ პროცესებისთვის მსვლელობა, დღეს გვარამია სიტყვას ვერ ამოიღებდა. თარხნიშვილი ვერ გამოვიდოდა და ვერ ილაპარაკებდა დღეს. ხათუნა გოგორიშვილი რო დღეს სამართლიან არჩევნებზე ცნობილი გამყალბებელი. მან შემოიდან აღარ მინდა ხა გარდაცვლილი ადამიანი ვახსენო, მაგრამ მის სახელთან და კიდე ერთ-ორ ადამიანის სახელთან არის გაიგივებული საქართველოსი გაყალბებული არჩევნები, თორე გამსახურდია ზროდ გაყალბებული არჩევნები არ ყოფილა. ხათუნა გოგორიშვილმა და მისმა გუნდმა შემოიტანა საქართველოსი გაყალბებული არჩევნები და დღევანდელი ხელისუფლების გამოისობით დღეს ეს ადამიანი ბედავს სამართლიან არჩევნებზე ილაპარაკოს. გივით არ გამაძე გელაპარაკება ადამიანის უფლებებზე და სამართლიან სასამართლოზე გიგა ბოკერია. ეს ხო არის ნონსენსი? აი იმ დღეს იცით რა, ნუ ნანა გავგიჟდი. იცი ამ ის აი ნანა ეხლა თქვათ რა, მე რო ავდგე ეხლა აი რო გავგიჟდი თქვათ რა და რაღაცა დავლეწო აქ და
ამიქო ხალხ შევეხო ხელითა და ხო უნდა გამალანძღოს და გამთათხოს ბავშვმაც დიდმაც პატარამაც ხალხმაც კაცმაც უყველა მარა მარა შეიძლება ჩიკატილო გამოვიდეს ტელევიზიით. აი ზუსტად მაგის თქმას ვაპირებდი. ჩიკატილო გამოვიდეს ტელევიზიით და ის რა ქვია მას მორალი უკითხოს საზოგადოებას როგორ მოიქცა. ზარია ეთერში მიუცეთ სიტყვა ჩვენს მენელს გისმენთ? და ეს არის გამარჯობეთ. ალო, გისმენთ? არისმის. არისმის უკაცრავად. ალო, გისმენთ? ის ხალისუფლება იყო კოლექტიური ჩიკატილო. ანუ აი ეს მაგიეს ისი ვიღაცები ამბობენ რომ იქ კიდე იმ დროს რა იმ დროს ეს ხალისუფლება ჩვენ კიდე შეიძლება დითხანს არ გვეყოლოს და ალბათ არ გვეყოლება ისეთი ხალისუფლება რომელიც მოგვეწონება და იშვიათი ალბათ ძალიან ეგეთი ხალისუფლება რომელიც ხალხს მოწონს ხო რა და მაგრამ არ მოგწონს კი ბატონო შეცდომები აქვს თუ ეს აქვს ის აქვს ყველაფერი შეიძლება ხა არ მოგწონდეს მაგრამ ის როგორ შეიძლება მოგწონ იმას როგორ შეიძლება ხარ იმას მოდით ნუ რაფერს ნუ შევა ის იყო ის არ იყო ხელისუფლება ჩემი საზრით ეს იყო ბოროტის სექტა რომელიც რომელსაც ჰქონდა ოკუპირებული ძალაუფლება ეს არ იყო უკვე არჩევნებით მოსული ხელისუფლება ჯერ რევოლუციით მოვიდა როგორც მოვიდა კარგად შეიძლება ეს ეხლა პარლამენტში 40% როაქვს ერთი სენამ ნახეთ ხო ხაშურში რაც გააკეთეს არა აი ეს შეიქმნეს პარლამენტში ის 40% იქ არ იყო ის იყო გარიგების შედეგი და არანაირი არჩევნების შედეგი ეს არ იყო და ეს იყო ქართველი ხალხისთვის სულში ჩაფურთხება, როდესაც 40%-ით შეიყვანეს ნაციონალური მოძრაობა იმ კადრების ფონზე, რაც საზოგადოებამ ნახა ციხის კადრები, ეს ალკე შეფასებისაგანია, რამდენად უნდა წასულიყო იმ დროინდელი ხელისუფლება ასეთ დათმობაზე, მაგრამ ეს რაც იყო, იყო. ამის მერე მაინც მე მაგალითად კი, რა თქმა უნდა, ჩვენთი მოსაწონი ხელისუფლება და მით უმეტეს ჩემი მოსაწონი ხელისუფლება ძნელად წარმომიდგენია რომ მოვიდეს, მაგრამ მაინც ძალიან დიდი ტკივილი დამრჩა, იმიტომ რომ მე ყველაფერი ვიცოდი გაცილებით უფრო მეტად რა ხდებოდა ციხეებში, ვიდრე ჩვეულებრივმა მოქალაქემ, ხო და ყოველთვის ვფიქრობდი რომ ჩემი ფაქტები ვიცოდი, მაგრამ ის ნამდვილად დავიცოდი. ზარია ეთერში, გისმენთ? გისმენთ? ალო. დიახ. ალო. დიახ, გისმენთ? გისმენთ? ალო. ბრძანეთ, გისმენთ? მეტყობა არ ესმის ჩვენი ხმა. ალო. არ გესმით ჩვენი ხმა? ჩვენ გვესმის თქვენი. ალო. არ ესმის უკაცრავად. ძალიან დიდი ბოდიშით არ ესმის თქვენი ხმა. არ, მისი ხმა გისმის ჩვენი. ხო, ხო, ჩვენი ხმა არ ესმის ეტყობა. აი ეხლა თავი დავანებოთ იმას, რაც იყო ფაქტი არის, რომ ეს მე მიმაჩნია, რომ ეს იყო ძალიან სერიოზული დანაშაული დღევანდელი ხელისუფლების, რომ არ მოხდა რეჟიმის შეფასება, არ მოხდა ამ რეჟიმის გასამართლება და ყველა შემდეგ ომი პროცესი, რაც ხა რუსთავი ორთან დაკავშირებით ხდება პარლამენტში, ეს ადამიანები, აი ზუსტად ჩიკატილოები, რომ გისმენთ? გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობა, თავდაპირველად ბატონო გიორგი, ერთი ასეთი კითხვა მოსა, 25 წელიწადია დავდივართ ერთ წრეზე, ქვეყანა ვერ განვითარდა, ერთ დონეზეა და მაინტერესებს თქვენი აზრი, რაც ასულიან საერთოდ რა შეიძლება ჩვენს ქვეყანას, აი თქვენი აზრი ამ თემასთან დაკავშირებით. ა გიორგი. რა ძალიან რთული კითხვა. აი მის ვინ თქვა ეს? რა შეიძლება ჩუ, რა ვიცი, რა მე. არაფერი არ გეშველება. არა, არა, იმედი მაქვს იმისი, რომ მაინც ნენა ესეთ ბევრი შეცდომები აქვს ამ ხელისუფლებას. საბედნიეროდ ის დანაშაულობები არ ხდება, რაც აქამდე ხდებოდა. შეცდომები არის, არის გადაცდომებიც, არის შეცდომებიც, არის რაღაცა ის, ეხა არ მინდა გვარების დასახელება და იგივე ის ვერაფრით ვერ იმას ქნეს, რა ქვია იმას, დანამატი და რა ქვია პრემია და რაღაცას ვერ შე დაინიშნონ, რომ ერთი ხალხი რაც აქვს და იყვნენ, უნდა იყოს ეს, რომ ვიცოდეთ, რომ ამდენი აქვს ხალხი, რა. აი ეს რო უნდა და 100000 დოლარიანი მანქანების გამოყვანა. აი ხო დიდი იმის რა ქვია იმას ნერვების ფასად დაждდა, მაგრამ ბოლო-ბოლო მაინც მიიღეს კანონი და რაღაცა გრადაცია არის და რაღაცა 30000-ზე მეტი გონი არ შეიძლება რომ იმაზე უფრო ძვირი. ხო მანქანა რო შეიძლება შეიძლება, ხო? აი სამწუხაროდ აი ესე ვივლით, აი ესე ნელა-ნელა ნაბიჯ სამწუხაროდ. იმიტომ რომ ნუ ამ საზოგადოებიდან მოვდივართ უყველა.
ის რაც გქონდა 25 წელიც და კიდე მანამდე 70 წელი. ზარია ჩვენს ეთერში და კიდე კითხვა არის დაგვისაუბრებელი. ა ბატონო, რა მინდოდა ეცითეთ, ხო საათოთ 91 წლის მერე არჩევნები ჩატარებულა საქართველოში, აი ეს მაინტერესებდა. ანუ ჩვენ გულისხმობთ, რამდენად ჩატარდა თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნები. მინდა გითხრათ, რომ ყოველი შემდგომი არჩევნები იყო წინა არჩევნებზე უარესი, გარდა მართლაც 91 არჩევნების არჩევნებს. ახლა მაპატეთთან ერთი წუთი. ახლა გავიხსენოთ რა ის 2003 წლის არჩევნები, როდესაც 2002 წლის 2 წლის მერე რომ ვარდების რევოლუცია მოხდა. რამდენი პარტია გავიდა მაშინ? მრავალ პარტი, რა თქმა უნდა. 6 პარტია გავიდა და მართველ კოალიციას, ანუ მოქალაქეთა კავშირს 22% ქონდა და იმ პროცენტ ნახევარზე თუ 2%-ზე იყო ჭიდაობა, სააკაშვილი ამბობდა რომ ჩვენ 20 კი არა 22 ჩვენ ავიღეთ და 19 თუ 20 თქვენ აიღეთო. ამა ასე რომ იქ კიდე შედარებით ისეთი მდგომარეა და ახლა კიდევ ზარია გიორგი გისმენთ და ერთად უპასუხოთ მე რა. გისმენთ. არ შეიძლება რომ რეკლამაცავეთ იყოს თუნდაც ამ ტელევიზიაში ინგლისურად და რუსულად რო რაღაი სამოქალაქო საზოგადოება უნდა გააქტიურდეს და გაწყდა. უნდა გააქტიურდეს სამოქალაქო საზოგადოებაო და სამოქალაქო ჩვენი ბრალიც არის, იცით ბევრი რამე რა. აი ესეთი რაღაც საშინელებები რო აქვს ჩადენილია რა. იმას გამარჯობა არ უნდა უთხრა და ხელი არ უნდა ჩამოვა. და იმ ტელევიზიაშიც რომელიც შენ ფიქრობ რომ ის არღოვდა ადამიანის უფლებებს და ემსახურებოდა არასიტყვის თავისუფლებას, არამედ იმ პოლიტიკური ძალის ლობირებას და ზოგჯერ ძალიან არასწორი გზებით იმ ლობირებას ისევ ზარია მე მგონი ბოიკოტი უნდა გამოუცხადოს. ის ხალბატონი გვირეკავს. და ასე ტელევიზიებს ბოიკოტი. აი გაიჩიშა და მე მინდოდა მე თქვა არ შეიძლება ეხა თქვენ რო ლაპარაკობთ ჩვენს ნერვიულობს ყველანი ალბათ საქართველოში. არ შეიძლება პიტრივით გავიდეს ამ რეკლამასავით რომ კოდორი არ არის ზემო აფხაზეთ ინგლისურად და რუსულად. არ არის ზემო აფხაზე. არ შეიძლება პერიოდულად ეს მაინც არ შეიძლება ხალბატონ ამიტომ რომ პარლამენტმა მიიღო. ეს მიიღო. მაინც გავიდეთ. ჩვენ მაინც გვესიამოვნება ტელევიზორში რომ გავიდეთ. კოდორი არ არის ზემო აფხაზეთ. გაიხარეთ, გაიხარეთ. და აფხაზეთი და ცხინვალი არ არის სამხრეთ ოსეთი. ახო, მაგრამ გიორგი, ჩვენ კანონმორჩილი ხალხი ვართ და ეს პარლამენტი. თუ შეცვალოს პარლამენტმა ახლა დღეს ეს დადგენილია. აი, ამიტომაც ვლაპარაკობთ, რომ დღევანდელი პარლამენტი და ხელისუფლება ვერ არის ადეკვატური. მე იმ კითხვას მინდა უპასუხო ჩვენმა მსმენელმა, რომ რა გვეშველებაო, რაიმე გვეშველებაო, გვეშველება მაშინ, როდესაც ქვეყანას ეყოლება რეალურად დამოუკიდებელი ხელისუფლება, რომელიც იქნება ორიენტირებული ქართველი ხალხის ინტერესებზე და არ იქნება ორიენტირებული იმ ზეგავლენებზე, რომელიც მას ექნება მარჯვნიდან თუ მაცხრიდან თუ რომელი სუპერ სახელმწიფოს ხრიდან. ის უნდა იყოს დამოუკიდებელი და ახერხებდეს ლავირებას იმ თუნდაც მსოფლიოში იმ ორი ძლიერი მოთამაშის პოლიტიკაში უნდა ახდენდეს ჩვენი პოლიტიკის, ჩვენი ინტერესების გატარებას. ასეთი ხელისუფლება მოგვიტანს კეთილდღეობა. სანამ იქნება მონური მორჩილება, მე ვფიქრობ ნიშნულობა არ აქვს ვისი მონა იქნები. რუსეთის მონა იქნები, ამერიკის მონა იქნები, ევროპის რა ნიშნულობა აქვს? შენი სტატუსი არის მონა. და იქ თუ ეს ერთი სახელმწიფო მეორე ჯობიანა, ერთი უფრო ლამაზია, მეორე უფრო ცუდია. ეს იმათთვის არის ცუდი და კარგი, თორე ჩვენთვის სტატუსი არის მონის და რა ნიშნულობა აქვს? ხა შენ თუ მონა იქნები, ვისი მონა იქნები? ხალბატონო, ამან გადაარჩინა ხათაშვილი საქართველოს, ჩვენ მეფე სულ ხდებოდა ბეწვის ხიძზე სიარული. სულ ხდებოდა, აი ხა ისტორიას რო გადავხედოთ, არ ყოფილა მსოფლიოში დაახლოებით 3000 წლის სახელმწიფოებრიობა და ისტორია რა გვაქვს რაც ვიცით არა და მეტი კიდე ხო? დიდი იმპერია, რომელიც საქართველოსში არ მოსულიყო ასურეთიდან დაწყებული და რუსეთი და ხო ამერიკით დამთავრებულია რა, ხო? არა ჩვენი მეფეების ახერხებდნენ ამას, რა ეს ბეწვის ხიძზე გადიოდნენ და იჭერდნენ აი ამ ოქროს შუალეთს, იქით ირანი იყო, აქეთ ოსმალეთი იყო. და ხანვის ქუდს იხურავდნენ და ხანვის რო ეჩვენებინა. გადაერჩინა თავისი ქვეყანა. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ რა, ქართულ ეკლესიას არც ერთი მეფე არ გაუკისხავს იმისთვის, რომ მან ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მიიღო მაჰმადიანობა. იმიტომ რომ ეს იყო ქვეყნის. ხო, ეს ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, როცა აკეთებდა, ხა სხვა იყო, როცა ის თავისი ვანგარებით და პირადი იმით აქვე იმას კეთილდღეობისთვის აკეთებდა ამას, მაგრამ ის როცა იძულებით აკეთებდა ამას ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, ეკლესიას არ გაუკითხავს ასეთი მეფეები.
მოვიდა და აი ეს ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებდნენ. ამიტომ არის ბაგრატიონთა დინასტია რო არის ყველაზე ხანგრძლივი დინასტია ევროპაში და საქართველოში მცდელობაც კი არ ყოფილა პრაქტიკულად ბაგრატიონების ტახტიდან გადაყენების. ამიტომ რომ აგიქვა ეს ხალხმა ძალიან კარგად ვინ იყვნენ ბაგრატიონები და რომ ისინი ერისთვის იყვნენ დამაშორალნი და ეს ჩვენი ისტორია რასაც გვასწავლის ევროპის უახლესი ისტორია მე-20 საუკუნის რასაც გვასწავლის არა ჩვენ ხვაჩვენ ეს უნდა გამოვიყენოთ ესა და ხა დავით აღმაშენებელზე წერს მის ისტორიკოსი იმიტომ მოახერხა დავითმა უშეცნობო ქვეყნის მართვა რომ გარდასულ მეფეთა ამბავი იცოდაო და იყენებდა მათ როგორც დამსახურებას ასევე ითვალისწინებდა მათ შეცდომებსაც დიდი მადლობა ჩვენი გადაცემა სამწუხაროდ დასასრულს მიუახლოვდა. გიორგი მე დამრჩა და უკმაყოფილებლობის გრძნობა რომ ჩვენ სწორედ ვერ გადავავლეთ თვალი საქართველოს ისტორიას და ვერ გავაკეთეთ პარალელები ჩვენი ქვეყნის მართველებისა წინა საუკუნეებში და დღევანდელი მართველების პარალელები ვერ გავაკეთეთ და ვერ ვაჩვენეთ ქართულ საზოგადოებას რომ ჩვენ ასეთი ხელისუფლებებიც ყოლია ქვეყანაში ასევე ვერ ვისაუბრეთ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიებზე მართო რუსეთია ვისაც ჩვენი ტერიტორიები აქ დღეს ოკუპირებული თუ არის ტერიტორიები რომლებიც ჩვენი იყო და ტერიტორიული დავა ყველა მეზობლებს შორის არსებობდა არსებობს იარსებებს ეხლა რაღაცები გაჩერებულია მაგრამ ნუ ყველა და სხვა ქვეყნებსაც აქვს ასეთივე პრობლემები და არის თუ არა ეს იმის საფუძველი რომ დიპლომატიური თუ სხვაგვარი ურთიერთობები იყოს ქვეყნებს შორის შეწყვეტილი. ანუ მე იმედი მაქვს რომ ჩვენ კიდე შევხვდებით გადაცემაში და ამ ძალიან მტკივნეულ საკითხებზე ვისაუბრებთ. დღეს კი დაგემშვიდობებით იმ იმედით რომ ძალიან მალე შევხვდებით მომავალ გადაცემაში ბატონ გიორგისთან ერთად და სწორედ ამ საკითხებზე ვისაუბრებთ. მადლობთ ყურადღებას. გადაცემა რომელიც ძალიან ფართოდ შეეხება ყველა იმ პრობლემას რომელიც ჩვენ ქვეყანას ჩვენს ხალხს ჩვენს მოქალაქეებს აწუხებს. ყოველ კვირას 20 საათზე მეტი ერთი ადამიანის უფლების დარღვევაც კი აბსოლუტურად აუფასურებს თუნდაც 100,000 ადამიანის უფლების დაცვას. ტელეკომპანია ქართული არხის პირდაპირ ეთერში. როგორ მოვედით ამ დასალურგილებულებამდე? შეუძლია კი საქართველოს დამოუკიდებლად იარსე. უყურეთ ნანა კაკაბაძის საავტორო გადაცემას. გამოყოფის თავისუფლება არის აბსოლუტური უფლება. აი შეიძლება შეიძლება თუ სამთავრობა ეროვნული სისტემას ჩვენი უფლებები ყოველთვის საზოგადოებაში როლი ერთ-ერთი ოპერატესი იყო რა თქმა უნდა ახალგაზრდებს